Pandemis that's a bit than dreamed, Shida Kartlis region, she coronavirus, it could meet at a success, so that's Hamet Adamias Daudas or Damishes, Hebdava, Debata Control, Seronoli, Centris, Hemswanelma, Amiran, Gamprelizem, Gorshi, of Missas Kanas Hada. Visit Mitswa region, Eptan Shedarebit, Uprometi, Simshudia, Shida Kartship, Gamprelizem, Muah, Luebul, Tresses, Oleptan, Dakashirabita, Cisa, Brada Ganat Hadarum, Mosakluba, Maximal Redun, the Sheikh Gaustavi, Supru, Shekrebebze, Manasavi Arnishnerum, coronavirus. Ჩვენ ახალი შემთხვევა ბოლო 24 საათში გვაქვს 30 ეს არ არის მაღალი შედარებით სხვა რეგიონებთან უფრო მეტი სიმშვიდე გვაქვს შიდა ქართლში ყველაზე მეტი გვაქვს აბსოლუტურ რიცხვში თბილისში 538 შემდეგ მოდის სამეგრელო ზემოსვანეთი 119 შემდეგ აჭარა 103 შემდეგ იმერეთი 73, ქვემო ქართლი 63, სამცხე-ჯავახეთი 11, რაჭა-ლეჩხუმ ქვემოსვანეთი 2, მცხეთა-მთიანეთი 25, კახეთი 42, გურია 24. ზოგადად საერთოდ, რადგან ქვემო ქართლში ვართ, ქვემო ქართლში უკაცრავად, ბოდიში, აბატეთ. შიდა ქართლში ვართ. Ამ ერთი წლის განმავლობაში, რაც ჩვენთან ეპიდემია ცოტა მეტი, შიდა ქართლში ინფიცირება დაუდასტურდა 15,629 ადამიანს. Ანუ მთლიანად ინფიცირებულებიდან, რაც ქვეყანაში არის დღემდე, 292,244-დან 15,629-ს, როგორც მოგახსენეთ, დაუდასტურდა ინფექცია შიდა ქართლში. მოგესენებათ, აპრილის ბოლოს, მაისის დასაწყისში ყველაზე დიდი დღესასწაული იქნება ჩვენს ცხოვრებაში, ხო, საქართველოს სინამდვილეში, აღდგომა. Ამიტომ ძალიან მოკრძალებულად უნდა ვეცადოთ ამ დღესასწაულის აღნიშვნა, შესაბამისად აღდგომის შემდგომი დღეების აღნიშვნა. Და მეხუთე, რომელიც დღეს მთავარი ხდება, ეს არის ინტენსიფიკაცია აცრების პროცესის. 25,000 აცრა რაც დღეს არის ძალიან ცოტაა. ჩვენ სულ მცირე დღესა გვაქვს დღეში 1400, დღეში უნდა გქონდეს 3-დან 4000-მდე დღეს. Და ივლისიდან უნდა გქონდეს სადღაც 10-დან 12-13000 აცრამდე დღეში. Რომ სამიზნე მაჩვენებელზე გავიდეთ, რომელიც ჩვენთვის არის წელს 1,400,000 ადამიანის აცრა წლის ბოლომდე. Თუ ამას ჩვენ თქვენთან ერთად გავაკეთებთ და მედია მაქსიმალურად შეგვიწყობს ხელს, ჩვენ წლის ბოლოს დავასრულებთ ეპიდემიას და ქვეყანა სრულად გაიხსნება და დაუბრუნდებით თანდათან ჩვენ ნორმალური ცხოვრების რიტმს.